კარლო კოლოდი პინოქიოს თავგადასავალი. ალბათ ყოველს გაგიგონიათ ან და წაგიკითხავთ კიდეც ალექსანდრე ტოლსტოის ოქროს გასაღები, ანუ ბურატინოს თავგადასავალი. მაგრამ ყველამ როდი იცით, რომ ეს ზღაპარი პირველად იტალიაში დაიწერა. მისი ავტორია მე-19 საუკუნის ცნობილი იტალიელი მწერალი კარლო ლორენცინი, ანუ კოლოდი. ბურატინო იტალიური სიტყვაა და ხის კაცუნას ნიშნავს. კოლოდი თავისი ზღაპრის გმირს პინოქიო დაარქვა. პინოქიოს თავგადასავალი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი წიგნია მთელ მსოფლიოში. იგი ისევე პოპულარულია, როგორც უკვდავი დონ კიხოტი და გულივერი. იყო და არა იყო რა? იყო ერთი მეფეო. საჩქაროდ მომიგებთ, პატარები. არა ჩემო, კარგებო, ვერ მიმიხვდით. იყო და არა იყო რა? იყო ერთი შეშის ღერი. რამე განსაკუთრებული ხის ნაპობი კი არ გეკონოთ. ჩვეულებრივი შეშის ნაჭერი იყო. ზამთრობით ოთახების გასათბობად ღუმელებსა და ბუხრებს რომ გაახურებენ ხოლმე. როგორ მოხდა? არ ვიცი, მაგრამ ერთ მშვენიერ დღეს ეს შეშის ღერი მოხუცი დურგლის სახელოსნოში აღმოჩნდა. მოხუც ოსტატს ანტონიო ერქვა, მაგრამ ყველა ოსტატ ალუბალას ეძახდა, რადგან ცხვირის წვერი მწიფი ალუბალივით წითელი ჰქონდა და უპრიალებდა. ოსტატმა ალუბალამ შეშის ღერი რომ მოიხელთა, საოცრად გაიხარა, ხელი ხელს მხიარულად შემოკრა და ჩაილაპარაკა. სწორედ რომ დროზე ჩამივარდა ხელში, აქედან მაგიდის ფეხს გამოვთლი. როგორც კი ეს თქვა, მაშინვე მჭრელი ცული აიღო და ხის ქერქის შემოცვლა დააპირა. დაკვრა ვერც კი მოასწრო, ცული ჯერ ისევ ჰაერში ჰქონდა შემართული, რომ შეშის ღერი მუდარის ხმით აწრიპინდა. არ დამარტყად! არ დამარტყად! ალბათ წარმოგიდგინიათ, რა სახეს მიიღებდა კეთილი ოსტატი ალუბალა. უზომოდ განცვიფრებულმა ოსტატმა სახელოსნო მოათვალიერა. უნდა და გაეგო ხმა საიდან მოდისო, მაგრამ ოთახში არავინ ჩანდა. დაზგის ქვეშ შეიხედა, კარადაც გამოაღო, რომელიც ყოველთვის დაკეტილი ჰქონდა, მაგრამ არავინ იყო. ნახერხითა და ბურბუშელით სავსე კალათში ჩაყო თავი. დარაბაც გამოაღო და ქუჩაშიც გაიხედა. მაგრამ რა დაგიკარგავს, რას ეძებ? იქაც არავინ ჭაჭანებდა. იქნებ? მივხვდი, მივხვდი! ჩაიხეთქითა დურგალმა და პარიკის ქვეშ მოიფხანა თავი. უთუო ტყურმა მომატყუა. ჯობია ისევ ჩემ საქმეს მივხედო. ისევ აიღო ცული და ღონივრად დაკრა ხეს. ვაი, ტკი, მატკინე, მატკინე! აღრიალდა იგივე ხმა. დურგალ ალუბალასთვის ეს უკვე მეტის მეტი იყო. შიშისაგან თვალები შუბლზე აუცოცდა, პირი დააღო და ენა ნიკაპზე გადმოეკიდა. ასე რომ მოხუცი ერთი მსაოცარ ქანდაკებას დაემსგავსა, ძველად ჩადრევნებს რომ ამშვენებდნენ ხოლმე. ბოლოს ზალღონე მოიკრიბა და თუმცა შიშისაგან ისევ ცახცახებდა, ხმამაღლა დაიწყო. მაინც ვინ დაიძახავ? ვაიო! აქ ძეხორციელი არავინ არის? იქნებ შეშის ღერი ტიროდა და კვნესოდა ბავშვივით. არა, მაგას რა დამაჯერებს? ეს ხომ ჩვეულებრივი შეშა, რომელიც გაჭრილი ბაშლივით გავს მეორე შეშის ღერს. რომ ავიღო და ცეცხლს შევუკეთო, თელ ქოთან ლობიოს მომიხარშავს. მაგრამ იქნებ? შეშის ღერში ვინ მიაშემძვალი, ჰა? ვაი მისი ბრალი! ახლავე მუჩვენებ სეირს. ამ სიტყვებით ორივე ხელი დასდა საწყალ შეშის ღერს და ერთი თუ ორი ურტყა და ურტყა სადურგლოს კედელს. მერე ისევ მიაყურადა. აბაკუნესას თუ ისევ გავიგონებო. ორი წუთი უცადა, არაფერი. ხუთი წუთი,
არაფერი. 10 წუთი კიდევ არაფერი. მივხვდი. თქვა ბოლოს დარცხვენი ჩაიცინა და პარიკზე ხელი გადაისვა. წეღან რომ მომესმა ვაიო, ნამდვილად მომეჩვენა. ეჰ, ისევ საქმეს მივხედო. შიშ ჯერ კიდევ არ გაევლო რომ თავის გასამხნევებლად სიმღერა წამოიწყო. ცული გვერდზე გადადო, შალაშინი აიღო და შეშის ღერს გაუს გამოუსვა. უი, გაჩერდი გეთაყვა მეტინება. ამბობდა ვიღაცა სიცილით იგუდებოდა. ახლა კი ოსტატი ალუბალა მეხდაცემულივით დავარდა ძირს. მოგვიანებით როცა გონს მოვიდა, დაინახა რომ ყველაფერი ისე ვიატაკზე ეყარა. დურგალ სახე მოღრეცოდა, ხოლო ჭარხალივით წითელი ცხვირის წვერი შიშისაგან გალურჯებოდა. სწორედ ამ დროს კარზე მოაკაკუნეს. შემოდით, ძლივს ამოილუღლა დურგალმა. ფეხზე წამოდგომა კი ვერ შეძლო. სახელოსნოში ერთი ჭარმაგი მოხუცი შემოვიდა. მას ჯეპეტო ერქვა, მაგრამ ბავშვები ზედმეტ სახელად მჭადას ეძახდნენ, რადგან თავზე ყვითელი პარიკი მართლაც მჭადივით ჰქონდა დატყეპებული. ვაი მისი ბრალი, ვინ ჯეპეტო ზედმეტ სახელს დაუძახებდა, ისე წამოენთებოდა, რომ ვეღარაფერი ამშვიდებდა. გამარჯობა ოსტატო ანტონიო, შესახა ჯეპეტომ. მანდრაშა შერები ხარ. ჭიამჭველებს გამრავლების ტაბულას ვასწავლი. ღმერთმა ხელი მოგიმართოს. აქ რამ მოგიყვანათ, ბიზიკო ჯეპეტო? რამ და ფეხებმა? იცით რა ოსტატო ანტონიო, რაღაც აზრი მომივიდა თავში და თქვენი დახმარება მჭირდება. დიდი სიამოვნებით, მიუგო დურგალმა და წამოდგა. დღეს დილით ერთი იდეა მომივიდა თავში. აბა მითხარით? რა იქნება რომ ერთი კარგი ხის თოჯინა გავაკეთო? მაგრამ იგი მართლაც გასაოცარი რამ უნდა იყოს. ცეკვაც უნდა შეეძლოს, ფარიკაობაც და ჰაერში ფრენაც. ამ ხის კაცუნათი ქვეყანას შემოვივლით და პურისფულს ვიშოვიდი. იქნებ თითო ჭიქა ღვინისთვისაც დამრჩენო და ორიოდე გროში. რა სიტყვით ამაზე? ბრავო მჭადა! წამოიძახა იმავე წრიპინა ხმამ. ბიციკო ჯეპეტომ გაიგონა თუ არა, ეს წიწაკაცავით გაწითლდა და დურგალს დაუყვირა. ვისუბედავ ასეთ შეურაცხყოფას? რას ბრძანებთ? მე არაფერი მიკადრებია. ახლა არ მითხარი მჭადაო? არა, მე არ მითქვამს. აბა ვითქვა? შენ გარდა აქ ვინ მეტყოდა? არა მეთქი. კი? არა. კი? საქმე იქამდე მივიდა რომ მოხუცები ერთმანეთ შეებნენ. როცა დამშვიდნენ, ჯეპეტოს ყვითელი პარკი ოსტატ ანტონიოს შერჩენოდა ხელში. დურგლის ჭაღარა პარიკი კი ჯეპეტოს ეჭირა კბილები. მომეჩემი პარიკი, დაუყვირა ოსტატმა ანტონიომ. შენ ჩემი მომეცი და შევრიგდეთ. როგორც კი მოხუცებმა პარიკები გაცვალეს, ერთმანეთს ხელი ჩამოართვეს და შეჰფიცეს რომ მთელი სიცოცხლის მანძილზე მეგობრებად დარჩებოდნენ. მაშ ასე ბიციკო ჯეპეტო უთხრა დურგალმა შერიგების ნიშნად. რა სამსახური უნდა გამეწია თქვენთვის? ხის კაცუნას გამოსათელად შეშის ღერს ხომ ვერ გამოიმეტებდით ჩემთვის? ოსტატი ანტონიო ფაციფოცით მივარდა სადურგლო დასკას და გამოიღო შეშის ღერი, რომელმაც ამდენი შიში განაცდევინა. როცა იგი თავის მეგობარ შეშას უწვდიდა, შეშის ღერი ახტა და საწყალ ჯეპეტოს ზეთ გამხდარ ფეხზე დაეცა. უჰ, რა სასოებით მიბოძეთ, საჩუქარი! ოსტატო ანტონიო, ალბათ მომავწვიეთ ფეხი და ეგ არის. გეფიცებით, მე არ მიქნია. აბა მე ვქენი? ხის ბრალია. მე ხომ ვიცი რომ ძალად დამარტყით ფეხზე. ძალად არ დამირტყამს, მატყუ არა ხარ. ჯეპეტო, ნუ შეურაცხყოფ, თორე ჭადაზე გიძახებ. შევირო შენა, ჭადა, ძროხა.
მჭადა! სულელო მაიმუნო, მჭადა! როცა ჯეპეტო მესამედაც გაიგონა მჭადას მეძახისო, ჭკუა გონება დაკარგა. მივარდა დურგალს და ისევ ატყდა ვაიუშველებელი. ცემატყების შემდეგ ოსტატ ანტონიოს სხვირზე ორი ნაკაწრით მეტი აღმოაჩნდა. მის მეგობარს კი ორი ღილით ნაკლები ეკერა ქურთუხზე. ამგვარად მეგობრებმა, ასე ვთქვათ, ანგარიში გაასწორეს. ისევ ჩამოართვეს ხელი და სიკვდილამდე მეგობრობა აღუთქვეს ერთმანეთს. ამის შემდეგ ჯეპეტომ შეში ზღერი იღლიაში ამოიჩარა და კოჭლობით გაუდგა გზას შინისაკენ. ჯეპეტო სარდაფის ერთ პაწაწინა ოთახში ცხოვრობდა. ოთახს ერთადერთი ფანჯარა ჰქონდა და ისიც კიბის ქვეშ გადიოდა. ერთი დანჯგრეული სკამი, ძველი საწოლი და კოჭლი მაგიდა იყო ოჯახის მთელი მოწყობილობა. ამაზე მეტი სიღარიბე წარმოუდგენელი იყო. კედელთან პატარა ბუხარი მოჩანდა, სადაც ცეცხლი გიზგიზებდა. მაგრამ ცეცხლიც დახატული იყო და ცეცხლზე ჩამოკიდებული ქვაბიც. ქვაბი მხიარულად თუხთუხებდა და ორთქლით ისე ფარავდა იქაურობას, ნამდვილისაგან ვერ გამოარჩევდით. როგორც კი ჯეპეტო შინ მივიდა, მაშინვე იარაღები მოიმარჯვა და ხის თოჯინას გამოთლას შეუდგა. რა დავარქვა? ფიქრობდა ჯეპეტო. მოდი, პინოქიოს დავარქმევ. ეს სახელი ბედნიერებას მოუტანს. ოდესღაც პინოკიოთან მთელ ოჯახს ვიცნობდი. მამას პინოქიო ერქვა, დედას პინოქია, შვილებს პინოქები, ყველანი თავს მშვენივრად გრძნობდნენ. მათ შორის ყველაზე მდიდარიც კი გასაკითხავით იკვებებოდა. მოუძებნა თუ არა სახელი ხის კაცუნას, ჯეპეტო გულიანად შეუდგა მუშაობას. ჯერ თმა გაუკეთა თოჯინას, მერე შუბლი და ბოლოს თვალები. როცა თვალების კეთება მოათავა, წარმოიდგინეთ მისი გაოცება. ხის თოჯინამ თვალების ხამხამი დაიწყო და ჯეპეტოს მიაშტერდა. ჯეპეტომ ხის თვალების დაჟინებული მზერა იგრძნო, უხერხულად შეიშმუშნა და ბურატინოს ნახვილიანად უთხრა. სულელო ხის თვალებო, რას მომშტერები ხართ? მაგრამ ხის თოჯინა ხმას არ იღებდა. ჯეპეტომ ახლა ცხვირი გაუკეთა. ცხვირის დამთავრება და მისი წაგრძელება ერთი იყო. რამდენიმე წუთში ისე დაგრძელდა, რომ ბოლო აღარ უჩანდა. საწყალმა ჯეპეტომ ცხვირის დაპატარება მოინდომა, მაგრამ რაც უფრო აჭრიდა, მით უფრო იზრდებოდა თავხედი ცხვირი. ცხვირს თავი ანება და პირს მიუბრუნდა. ჯერ სანახევროდ არც კი ჰქონდა პირი გამოჭრილი, რომ ხის კაცუნამ სიცილი დაიწყო. რაგაცინებს? დაუყვირა გულმოსულმა ჯეპეტომ. მაგრამ შეაყარე კედელ სერცვი. მე შენ გეუბნები, ნუ იცინი, უყვირა და გააფრთხებული ჯეპეტო. თოჯინამ ახლა კი შეწყვიტა სიცილი და გრძელი ენა გამოუყო. ჯეპეტოს ხასიათის წახდენა არ უნდოდა, ამიტომ თოჯინას უცნაურობას ყურადღება არ მიაქცია და მუშაობა განაგრძო. პირს ნიკაპი მიაბა, ნიკაპს ყელი, მხრები, ტანი და ხელები. ამ დროს ჯეპეტო იგრძნობდა, რომ ვიღაცამ პარიკი მოხადა. აიხედა და რას ხედავს? ხის კაცუნას მისი ყვითელი პარიკი ჩაუბგუჭავს. პინოქიო, უთხრა ჯეპეტომ, ახლა მომეცი ჩემი პარიკი, თორემ! იმის მაგივრად, რომ პარიკი მოხუცისათვის მიეცა, პინოქიომ თვითონ ჩამოიცვა თავზე და კინაღამ გაიგუტა. პინოქიოს ასეთმა უსაქციელობამ ძალზე დაანაღვლიანა ჯეპეტო. ასეთი გულის ტკივილი მთელ ცხოვრებაში არ შეხვედრია. შეუმსგავსო შენა, უსაყვეტურა ჯეპეტომ და ცრემლი მოიწმინდა. ჯერ სულ მოთავებული არც კი ხარ და როგორ იქცევი? მამას პატივს არსე, არსი არ გამოგადგება ჩემო შვილო. ახლა ფეხებზე მიდგა ჯერი. როგორც კი ფეხები გაუკეთა, მისი პანღურიც იგემა. ყველაფერში მე ვარ დამნაშავე. ამოიოხრა მან, თავიდანვე უნდა მომესაზრებინა ყოველივე. ახლა რაღაც დრო ისია. ჯეპეტომ ძირს ჩამოსვა თოჯინა და სიარული დააწყებინა. მაგრამ პინოქიოს ისეთი მოუქნელი ფეხები ჰქონდა, რომ ძლივს ამოძრავებდა. მაშინ ჯეპეტომ ხელი მოკიდა და
სიარულის სწავლება დააწყებინა. პინოქიო ნელა-ნელა აბაკუნდა. მერე უფრო თავისუფლად გაიარა და რამდენიმე წუთში მთლად გამართულად დაიწყო სიარული. ბოლოს და ბოლოს კარი ზღურს გადააბიჯა, გარეთ გავარდა და ქუჩა გადაირბინა. საწყალი ჯებეტო უკან გახვა, მაგრამ რას დაეწევოდა? პინოქიო კურთხევით მიხტოდა და თავის ხის ფეხებს ისე მიაბაკუნებდა ქვაფენეზე, თითქოს 20 წილ ფეხსაცმელს ერთად ადგამენო. დაიჭირეთ, არ გაუშვათ, ყვიროდა ჯეპეტო, მაგრამ მეძებარი ძაღლივით მორბენალ ხის კაცუნას გამლელები თვალს ვერ აშორებდნენ და ისე ხარხარებდნენ, ვერც კი აგიწერთ. მეტად პოლიციელი გამოჩნდა. მას ეგონა ალბათ კვიცი თუ გამოეკცაო პატრონს. შუა ქუჩაში გადგა ახოვანი მამაცი და მოემზადა, ჩამოივლის თუ არა ხელს ვტაცებო. პინოქიო შორიდანვე მიხვდა, რომ პოლიციელმა გზა გადაუჭრა და ფეხებქვეშ უნდა და გაძრომოდა, მაგრამ ვერ მოახერხა. პოლიციელმა სხარტი მოძრაობით პინოქიოს ხელის ტაცა ცხვირზე. ცხვირი კი მოგეხსენებათ, რასაოცრად გრძელი ჰქონდა. თითქოს მარტო იმისთვის დაგრძელებოდა, რომ პოლიციელს ეტაცა ხელი და ჯეპეტოს გადასცა. მოხუც უნდა და პინოქიოსათვის ყური აეწია, მაგრამ სად ჰქონდა ყური? წარმოიდგინეთ მისი გაოცება, როცა ვერც ერთი ყური ვერ მოიხელთა. როგორ გონიათ, რატომ? ჯეპეტოს ხის კაცუნასათვის ყურების გაკეთება დაიწყებოდა, მაგრამ პინოქიოს ქეჩოში ჩავლო ხელი და დაემუქრა. დამაცადე, შინ მიგიყვანო, რა დღეს დაგაყრი. პინოქიო შეეშინდა მუქარისა, გაწვა მიწაზე და აღარ განძრეულა. გარშემო ცნობის მოყვარეთ და უსაკმურთა მთელი ჯარი შემოეხვია. ყველა სხვადასხვას ამბობდა. საწყალი ხის კაცუნა, თანაგრძობით ამბობდნენ ერთნი. რაქნას თუ კი შინ წასვლა არ უნდა? იცის რომ ეს არამზადა ჯეპეტო ცხვირიდან ძმარს ადენს. სხვები უდასტურებდნენ. ამ ჯეპეტოს ვითომ კაი კაცად მოაქვს თავი, მაგრამ დიდი უმოწყალო ვინმეა ბავშვების მიმართ. ეს ხის თოჯინა ხელში რომ ჩავუგდოთ, ლუკმა-ლუკმა აკუწავს. მათ იმდენი იმჟელეს და იქაქანეს, სანამ პოლიციელმა პინოქიო არ გაათავისუფლა და მის მაგიერ საწყალი ჯეპეტო არ დაიჭირა. მოხუც მოულოდნელობისაგან თავის გასამართლებლად ხმა ვერ ამოეღო, მხოლოდ ტიროდა. საპატიმროს კართან მისვლისას ეზღა თქვა: ბეჩავო შვილო, როგორ ვცდილობდი შენგან წესიერი ხის თოჯინა გამომეყვანა, მაგრამ ახია ჩემზე. რაც შემდეგ მოხდა, სრულიად დაუჯერებელი ამბავია. ამაზე შემდეგ თავებში გიამბობ.